Aksuare Salome Zurabishvilis politikuri gegmebi saparlamento tribunidan shethavazebuli iniciativa politikuri dghiseshrigis mtavari tema khteba. Prezidenti akhals akoordinatsio tsentrs apudznebs da partiebs ertobis platformis shekmnas tavazobs. Adresatebi tsinadadebas igeben. Opozitsiis titkmis suli shemadgeloba prezidentis ideis garshemo konsultatsiebshi chasartavad mzad aris. Ertianobis kartis mosamzadeblat shekhvedrobi politikosobtan da samokhalokho sektortan uakhloes dghebshi unda daitsqos. Dapirispirebis დასრულება ოპოზიციურ ფლანგზე. წინასაარჩევნოდ სწორედ ერთიანობის მიღწევა სალომე ზურაბიშვილის მთავარი მოწოდება ოპოზიციის მისამართით. Ახალმა შეთავაზებამ მართულ გუნდს კიდევ უფრო გაუმყარა ეჭვი რომ სახელმწიფოს მეთაური საპარლამენტო არჩევნებამდე გადადგომას და არჩევნებში მონაწილეობას აპირებს. Ერთობის პლატფორმა ევროპისკენ. Სალომე ქოქიაშვილი არკვევდა რა პოლიტიკური კონტექსტი იგულისხმება ამ შეთავაზების მიღმა. Am tribunidan țin, dar bazul sirces, ola scoate scogorat heda ustacops, dar oce tribunastan prezident Dimitris, tau i se buriah kma masacaus. Tu salome zurabișuris, bologamus, las da ugerept, panuramul heda și marțhniu, is ola perși damne și aue pshedaus, marjuniuki upro natel mumavals, tatu marțhniu, martul gunts, pe ora mea stanertat prezidenti imasace ubnebarom. Airtim hriva, ebrzuit, alase ambopt, naționalul modrobas, ta meorim hrivki. Mis gadmonashtebs araperi emukrebat. Am gadmonashtebat tsodebulebs tavad epatijeba sxvebtan ertat did politikur ojakhshi an ertobashi romelshets sakutartavs damkvirveblat shemdugheblat da zedamkhedvelat khedavs. Shevknat momavlis kartia ertobis platforma evropistvis. Memzatvara am platformis chamoqalibebashi chemi pasokhisgebloba avigo da chems administratsiastan davarso. Să coordonăm centri. Romelitsa, Europul prioritetebze, cuela concretul shetavazebas moi Christavs, da dialogit, da consensusis esit, helse utrops, ertoblivi documentis chamukalibebas. Amiznit, momaval dreepsi vapirep, movitvio politikuri spektris armomadgenlebi, da samokhalako sazogadoebis da interesebuli pirebi. Sua გამარჯვების ფორმულა არ არსებობს. Რაფორმა ექნება ერთობას. Ერთიანი პოლიტიკური გუნდის, უბრალოდ საზოგადოებრივი მოძრაობის თუ რაიმე სხვის, პრეზიდენტს ეს აღარ დაუკონკრეტებია, თუმცა აქ საინტერესოა ის, რომ მოქმედ პრეზიდენტს ნაციონალური წარსულიდან ყოფილმა პრეზიდენტმა მალევე შეუწყო პოლიტიკური ხმა. Ინიციატივას დაეთანხმა და ერთობის მეტი სიმტკიცისთვის საკუთარი იდეაც შესთავაზა. Როგორც პირველ ნაბიჯს, მე ყველა დასავლურ ძალას ვთავაზობ ჩამოვყალიბდეთ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ ერთობლივ საპრეზიდენტო კანდიდატზე. Მე დაახლოებით ვხვდები თუ ვინ იკვეთება ასეთ კანდიდატად, მაგრამ ასევე სხვების აზრის გაგება მაინტერესებს. Ვიდრე ის გაერკვევა რა აზრის არიან სხვები ცალკე მომავალ პრეზიდენტზე და ცალკე ყოფილი პრეზიდენტის შეთავაზებაზე, მოქმედი პრეზიდენტის თანამშრომლობისთვის გამოწვეულ ხელს ოპოზიციურ ველზე ბევრი პასუხობს ასეთივე სურვილით. Მათ შორის ბევრს თავისი წილი ნაციონალური წარსული აქვს, რომლისგან დისტანცირებასაც ახალი პოლიტიკური პლატფორმიდან ცდილობს. Სრულად ვიზიარებ ამ მოწოდებას და მგონია რომ ეს არის არათუ მთავარი გამოსავალი, ჩემი აზრით ეს არის ერთადერთი გამოსავალი. Დღეს გაერთიანებები წარმოშობს შესაძლებლობას, მაგრამ ასევე განაცხობს საზოგადოებას, რომ იმოქმედოს. Ადამიანები ნიჰილისტურ განწყობებში არჩევნებზე უბრალოდ არ მივლენ. Მათ ჭირდება ძალის გამოსხივება და იმედის ჩასახვა და ამას ჭირდება გაერთიანება. Მზად ვართ ამ კონსულტაციებში მივიღოთ მონაწილეობა, რადგან ფიქრობთ, რომ ამოცანა იმდენად დიდია, დაჩქარებული წესით გავხდეთ ევროკავშირის წევრი, ჩვენ ყველა განწყობა, რაც არის ოპოზიციურ ფლანგზე, უნდა დავივიწყოთ. Ამასთან დიდი ერთობისთვის ფიქრობ, მნიშვნელოვანია რომ პრეზიდენტმა იფიქროს მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლებაზე. Პრეზიდენტის შემოსავალს ჩვენ მივესალმებით და მზად ვართ ამ პლატფორმის ფარგლებში ჩვენი გეგმათ წარმოადგინოთ და სხვებისაც მოვისმინოთ. Მე მახსოვს თქვენ წმინდა ინოს გზა გამოიარეთ ჯურით ხელში. Ახლა გთხოვთ, მოგიწოდებთ, გავალებთ როგორც ერთ-ერთი მოქალაქე. Ახლა უკვე საქართველოს კონსტიტუციით შემოიარეთ. Ilia Martinis gzaze shemoiaret sakartvelo. Shemoulit ara da jerjerobit politikur zalebs Salome Zurabishvilis sakutare rezidentsiashi shekhvedristvis epatijeba. Iseva rogorc samokhaloko sazogadoebis zarmomadgenlebs. Tumtsa gamouva tu ara atsmqoshi mokmed prezidents. Momavlis ertobis liderad iktses rtuli satkmelia. Mitumetas mashin rotsa opozitsiur velze lidertobas amdromde veravin miagtsia erti martivi mizezit. Politikur aktorta umravlesobas surs tavad iqos politikuri ertobis tsentri da ara svastan miertebuli. Nemet.
კანდიდატი. მე არ მჯერა, რომ ასეთი რაღაც გაერთიანება მოხდება, მას არაფერი საქმე არ ექნება. იქ ხალხი ივლიან ყოველდღიურ რეჟიმში და არაფერს არ გააკეთებენ და ყველა ბედნიერი იქნება. ამის არ მჯერა. ამიტომ გონია, რომ პრეზიდენტმა თუ რამე წარმატების მიღწევა უნდა, კონკრეტული სახელი უნდა დაარქვას ამ რაღაცა ორგანიზაციას და უნდა დააწესოს პრიზები. ეს პრიზი არის პატიმრის გათავისუფლება. ადამიანის თავისუფლება არის პრიზი. Თუ ასეთი ტიპის პრიზი იქნება, მე მზადვარ ყველაფერში მივიღო მონაწილეობა, მაგრამ ტყუილად სასიარულო საჭოროაოდ. Ერთხელ მივალ, მაგრამ მერე დამშვიდობებ. Მზადვარ ჩვენი პარტია მოქალაქეები მივიდეთ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, ან სადაც იქნება ეს პლატფორმა, მზადვარ მივიდეთ ჩვენი მოსაზრებებით ვთქვათ და სხვებსაც მოუსმინოთ. Მაგრამ ძალიან სკეპტიკურად ვარ გულახდილად რომ გითხრათ განწყობილი, იმიტომ რომ ჩვენ ოპოზიციონერ ლიდერებს მეტის მეტად მოუთოკავი ამბიციები აქვთ. Ambițiile ბრალი იყო თუ რაიმე სხვა მიზეზის ფაქტია, რომ ბოლო დროს ოპოზიციური ერთობის შექმნის არც ერთი მცდელობა არ გამოდგა, მაინც და მაინც წარმატებული. Ყველაზე დიდხანს ერთმაგიდასთან ჯდომა პარტიებმა 2020 წელს შეძლეს, თუმცა ეკლექტურ ერთობაში ბზარები მაშინაც მალევე გაჩნდა და ერთი შეხედვით მონოლითური გაერთიანება ისევ პოლიტიკურ ნამსხურევებად იქცა. Შეიცვლება თუ არა რაიმე იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ამ კადრში ლეიბორისტების ლიდერს პრეზიდენტი შეცვლის, რთული საქმელია. Ევრორემოცს თავაზობს შალვას ფანჩატურისას და სალომეს ფანჩატურად გადაქცევას თავაზობს ასევე ოპოზიციის რადიკალურ ფრთას. Მას აქვს როგორც ჩანს გარკვეული როლი, რომელიც ორ თუ სამ ვერსიად შეიძლება დაკონვერტირდეს. Ანუ ერთი, ან უნდა შეიწყალოს მიხეილ სააკაშვილი და მისი პოლიტიკური ასე ვთქვათ აქტუალიზაცია საერთოდ გააქროს. მეორე, არ შეიწყალოს სააკაშვილი და თავისთან შექმნას რაღაც პოლიტიკური ცენტრი და მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. მესამე ვერსია იკვეთება მის გამოსვლაში, ის რომ შეინარჩუნოს ბოლომდე, ანუ არ გადადგეს წინასწარ, შეინარჩუნოს პრეზიდენტის პოზიცია და პრეზიდენტის პოზიციიდან განახორციელოს დარტყმა ოღონდ რადიკალური ოპოზიციის ასე ვთქვათ წარმოდგენებიდან და მათი გეგმებიდან გამომდინარე. Მან დაადასტურა რეალურად ის გეგმები, რასაც ჩვენ საუბრობდით, ხო, აშკარად ის ამბირებს შექმნას ფსევდო შუაშისტური პოლიტიკური ძალა, ამისთვის გადადგება სექტემბერში და არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. ეს იყო ერთადერთი საინტერესო, რაც შეიძლება ამოვიკითხოთ ჩვენ მისი გამოსვლიდან და არჩევნი, ეს იყო რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლის ერთი ჩვეულებრივი გამოსვლა. Ახდება თუ არა მომავალი პრემიერ-მინისტრის წინასწარმეტყველება, მალე გამოჩნდება. Ისევე როგორც ის, აღმოჩნდება თუ არა სალომე ზურაბიშვილის ახლანდელი ფორმულა მაინც წარმატებული. Პრეზიდენტს, რომელიც დღეს ღია დამბობს, რომ 2024 წლის არჩევნები გადამწყვეტი იქნება და რომ მართვის ისეთი ევროპული მოდელის მომხრეა, რომელიც დიდწილად კოალიციურ მთავრობებზე დგას, ჯერ თავად მოუწევს რაიმე ფორმით კოალიციური ერთობის შექმნა. ასეთი მცდელობა პრეზიდენტს წარსულშიც რამდენჯერმე ჰქონდა, თუმცა მაშინ, როცა პოლიტიკური ლიდერები ერთი მეორის მიყოლებით შედიოდნენ პრეზიდენტის გაღებულ კარში, იქიდან სიტყვით ერთობა კი გამოჰქონდათ და საქმით ერთობა არავის გამოუდანია.